საქართველოში შესაძლო ევროპის 2025 წლის ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს უმასპინძლოს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის აღმასკომის რიგარ შეცხდომის დღის წესრიგის მთავარი საკითხი იყო ევროპის ოლიმპიურ კომიტეტებში განაცხადის წარდგენა მე-17 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ბორჯომ ბაკურიანში მასპინძლობის უფლების მისაღებად. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, საქართველოს აქვს შანსი იბრძოლოს 2025 წლის ფესტივალისთვის დამგზაზე პირველი ნაბიჯი იქნება შესაბამისი განაცხადის წარდგენა. აღმასკომის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება საქართველოს ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა ევროპის ოლიმპიურ კომიტეტებში წარადგინოს განაცხადი 2025 წლის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მასპინძლობის უფლების მოსაპოვებლად. სხდომას ესწრებოდნენ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი, მინისტრის მოადგილე შალვა გოგოლაძე და სპორტის განვითარების დეპარტამენტის უფროსი ირაკლი დოლაბერიძე. დღეს ოლიმპიურ კომიტეტმა მიიღო უნიშნოესი გადაწყვეტილება, რომელიც ეხება 2025 წელს ბორჯომი ბაკურიანში ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშების მასპინძლობას, რაც ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჭირდება ასევე ზამთრის სახეობების სპორტის განვითარება, ინფრასტრუქტურის განვითარება, ამიტომ საქართველო განაცხადა უკვე პრეტენზია, რომ ჩაატაროს ეს ოლიმპიადა, რაც ნიშნავს იმას, რომ აშენდება ახალი ინფრასტრუქტურა, მაქსიმალურად დაეხმარებით ყველა ფედერაციას, როგორც სხვა ფედერაციებს, მით უმეტეს ზამთრის თამაშებისთვის, რომ გაჩნდნენ ახალგაზრდა სპორტსმენები, რომელიც ჯერა რომ ასევე მნიშვნელოვანი წარმატება ელოდება მათ, როგორც სხვა სახეობებში. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ოლიმპიური კომიტეტის გამოიცხადა ინიციატივით, რომ 2025-ში ჩაატაროს ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ზამთრის სპორტის განვითარებისთვის. თქვენ იცით, რომ ჩვენ მთაგორიანი რესპუბლიკა გვაქვს და აუცილებელია, რომ ჩვენი ახალგაზრდები ჩაერთვან ზამთრის სახეობებში და ეს იქნება ერთ-ერთი სტიმული, რამე თუ მოვიზიდოთ ჩვენი სპორტსმენები და შემდგომ, რა თქმა უნდა, იმერე განვითაროთ ინფრასტრუქტურა. ჩვენ გავაკეთეთ დღევანდელი განაცხადი, რამე თუ ჩვენ ძალიან ფორს მაჟორში, რამე თუ ჩვენ იცით, რომ ჩვენ ღონისძიებებზე ვიყავით მინსკის თამაშებზე, მე ევროპის ახალგაზრდულ ფესტივალზე ვიყავით და უბრალოდ ეს გვიანდებოდა და დღეს უკვე ბოლო დღე იყო, რომ ჩაგვიტარებინა აღმასკომის სხდომა.